სალამი, მოგესალმებით, ვაგრძელებ ჯონ მაკარტურის საუბრების ქართულ ენაზე ათურთვას, ეს არის ბიბლიური კითხვები და პასუხები. Შემდეგი კითხვა ესეთია: რამდენად უნდა განაწყენენ ქრისტიანები არაბიბლიური მართველობის გამო? ან პოლიტიკოსებზე, სახელმწიფო ლიდერებზე, ხო? ჯონ მაკარტური ესე აგრძელებს. მე ვფიქრობ, რომ ჩვენი წყენა უნდა იყოს დაკავშირებული იმ საკითხებთან, რომლებიც ბიბლიური საკითხებია. რამდენად უნდა განაწყენდეთ ეკონომიური პოლიტიკაზე? მე მგონია საერთოდ უნდა განაწყენდებით მათ. ის საკითხები, როგორიც არის პოლიტიკური, ეკონომიური, შეიძლება რაღაცა თქვენ გქონდეთ რაღაცა პრეფერენციები, რაღაცისკენ უფრო იხრებოდეთ აქა-იქ, მაგრამ რაზეც თქვენ უნდა განაწყენდეთ, ეს არის ბიბლიური საკითხები. როცა საქმე ეხება სიმართლეს, ჭეშმარიტებას, როცა ეს ითრგუნება და როცა ცოდვას აქვს უკვე დაკანონება ადგილი. ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ ბოროტებისაგან და ბოროტებაა იცით ხომ, სამყაროში გამეფებული, ბევრს არაფერს არ უნდა დაველოდოთ. მე უნდა გითხრათ და გაგაფრთხილოთ, რომ რაც უფრო დრო გადის, უფრო და უფრო გაუარესდება საზოგადოება და უფრო ბოროტი და უსამართლო გახდება საზოგადოებაც და შესაბამისად დემოკრატიულად არჩეული მათი ლიდერები. და ის უფრო და უფრო ნაკლებად სამართლიანი იქნება. და უფრო შემაშფოთებელი იქნება ის კანონები, რომლებსაც ისინი მიიღებენ. ჩვენ რასაც დღეს ახლა ვხედავთ, ეს ნამდვილად არ არის ღვთისჩარევის გამო. ეს არის ზუსტად იმ ბოროტების, რომელიც მეფობს. და იცით, რომ გარკვეულწილად სატანას აქვს ამ დედამიწაზე ბატონობა ჩაბარებული. შეიძლება წანამორბედში წარმოდგენაც არ ქონდეს, თუ რა შეიძლება მოხდეს მომავალში და როგორი უზნეო შეიძლება მოვიდეს სახელმწიფო სათავეში. დიდი მადლობა, ძალიან კარგი კითხვებია და ეს მოგვიწოდებს ზუსტად ესეთი კითხვები, რომ ჩვენ უფრო უნდა ვიცხოვროთ ღვთისმოსავი ცხოვრებით ამ სამყაროში და ყველანაირად მივენდოთ ღმერთს, რომელიც ამას აკონტროლებს და მისი კონტროლის გარეშე არაფერი არ ხდება. მადლობა მოსვენისათვის.